Mașin როდესაც რამდენიმე თვის წინ საფრანგეთის იმპერატრიცა ჟოზეფინას ნიშნობის ბეჭედი დაახლოებით 900.000 ევროდ გაიყიდა აუქციონზე საიმპერატორო წყვილის დანარჩენ ნივთებსაც გაიტანენ. Მათ შორისაა სამკაულების შესანახი 5, უიშვიათესი ყურანის ეგზემპლარი და სხვა ნივთები, რომელიც ნაპოლეონის რეჟიმის შემდეგ დამპყრობლებს გადაურჩა. საფრანგეთის იმპერიის დროინდელ ნივთებს გასაყიდა და აუქციონის სახლი ოსენატი გაიტანს. Სამკაულების ხუთი წითელი ხის მასალისგანაა დამზადებული და ის 19 საუკუნის თარიღდება. ხუთი პატარ-პატარა ფოლადის ნატეხებითაა გაფორმებული. ეს ორნამენტები 19 საუკუნისთვის იყო დამახასიათებელი. Როგორც ცნობილია, სამკაულების შესანახი ხუთი ნაპოლეონმა მეუღლეს აჩუქა. Მას უნდა აკვირდებით საკეთან ინიციალებიც აქვს ამოტვიფრული. ჟბ, რაც ჟოზეფინა ბოვარნეს ნიშნავს. Ჟოზეფინა და ნაპოლეონი დღემდე დიდი პოპულარობით სარგებლობენ არამარტო საფრანგეთში, არამედ მთელ მსოფლიოში. შესაბამისად, ამ წყვილის კუთვნილი ნივთები საკმაოდ დიდ ყურადღებას იპყრობს. Ჟოზეფინა საფრანგეთის ისტორიაში გამორჩეული იყო თავისი უჩვეულო ისტორიით, არეული ცხოვრებითა და ტრაგიკული მოვლენებით. გასაღით ნივთებს შორისაა ყურანის უძველესი ეგზემპლარი. Pour bombarder la mosquée. Ეს ექსპონატი 1798 წელს კაიროშია მოპარული. დღეს კი ხელთგვიჭირავს. Ვინ დაინტერესდება აღნიშნული წიგნით, თუ არა ის ადამიანები, რომლისთვისაც ისლამი უმნიშვნელოვანესი რელიგიაა. ფიქრობის კოლექციონერი, რომელიც ამ ეგზემპლარს შეინახავს, გადადგამს მნიშვნელოვან ნაბიჯს ისლამის დაცვისა და ისლამური ტრადიციების შენარჩუნების კუთხით. Alors il part avec les troupes. საიმპერატორო წყვილის ნივთები ქალაქ ფონტებლოში გაიყიდება.